Mukhara Daghi cuams opoziției naționale Irakli Kobakhidzis განცხადებას, რომელმაც თქვა, რომ 5-6 ივლისის მოვლენებს ორგანიზატორი არ ჰყავდა პარლამენტზე შტურმი კი მარტის აქციების დროს ორგანიზებული იყო და დაბალი სტანდარტით ოპოზიციის ლიდერები დასაჭერები არიან. ოპოზიციონერი პოლიტიკოსებისთვის გაუგებარია, რატომ ავლებს Kobakhidze პარალელებს 5 ივლისის ძალადობრივ მოვლენებსა და მარტის აქციებს შორის და რატომ იცავს ჰომოფობიური ალტინფოს ხელმძღვანელ კოკა მორგოშიას. Რას ადასტურებს ოპოზიციისთვის ეს განცხადებები და რას პასუხობენ ოპონენტები ირაკლი კობახიძეს? ქეთინა დიბაიძე მოგვიყვება. Ხელისუფლების პოლიტიკური ოპონენტები გარკვეული დროის გასვლის შემდეგ 5-6 ივლისის მოვლენიდან ამბობენ, რომ მათთვის კიდევ უფრო ცხადი გახდა, ვინ იყო მედიაზე თავდასხმის რეალური ავტორი და მიუხედავად იმისა, რომ ამ ორი უბრალოდ ნათლად იმისა, რომ ამ ორი წლის განმავლობაში შესაბამის სახელმწიფო უწყებებს ებუშავათ და გამოევლინათ თავდამსხმელების ორგანიზატორები, თავდასხმის ორგანიზატორები ნათლად ამისა ორი წლის თავზე მართველი პარტია და მართველი პარტიის თავმჯდომარე პირადად იქცა ორგანიზატორების ადვოკატად, დამცველად. ეს რადიკალური ჯგუფი კი ქართული ოცნებისთვის მთავარ დასაყრდენად. ასეთია განცხადებები, რომელიც დღეს ირაკლი კობახიძის განცხადების პასუხად მოვისმინეთ მისი პოლიტიკური ოპონენტების მხრიდან. კობახიძემ დღეს მედიისგან დაიცვა კოკა მორგოშია, რომ ის არ იყო ორგანიზატორი 5-6 ივლისის თავდასხმის, რომ მედიაზე მას არ უძალადია და რომ დანაშაულის ნიშნები მის ქმედებებში არ იკვეთება. გარდა ამისა, ირაკლი კობახიძემ პარალელ გავლო 5-6 ივლისის პროცესებსა და მარტში ჩატარებულ ანტირუსულ აქციებს შორის, სადაც მოქალაქეები აპროტესტებდნენ რუსულ კანონს და მან ახსენა ოპოზიციონერი პოლიტიკოსები და კონკრეტულად გიორგი ვაშაძე აღნიშნა, რომ თუკი 5-6 ივლისის ორგანიზატორები არსებობენ და არიან დასასჯელები, მაშინ ასეთივე დასასჯელია მისი ოპონენტი გიორგი ვაშაძეც. Irak, პირველი, საქართველო გახდება ევროკავშირის და ნატოს წევრი. Მეორე, შენ და შენი თანაგუნდელები საქართველოს რუსიფიკაციას და საქართველოს რუსეთისკენ, ასე ვთქვათ, მიმართვას ვერ შეძლებთ ვერცე შემთხვევაში. Მესამე, ეგ შენი ლაჩრული, ასე ვთქვათ, უხარები დაჭერებთან და სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით არავის არ აშინებს რა, იმიტომ რომ ეგეც კარგად ვიცით, რომ შეიძლება ეგეც გასავლელი ჰქონდეს, მაგრამ იცოდე რომ ჩვენს უკან დგას საქართველოს ეროვნული ინტერესები. შესაბამისად, აუცილებლად ამ ბრძოლაში გავიმარჯვებ. Შენს ქართულ ოცნებასთან ერთად ჩაბარდები წარსულს, ისევე როგორც ჩაბარდა წარსულს კომუნისტური პარტია, ბოლო პრორუსული პოლიტიკური ძალა, რომელიც არსებობდა საქართველოში. დაღმასვლის გზაზე დამდგარი ავტორიტარული რეჟიმები გადადიან ძალადობაზე. ეს არის დაწერილი და დაუწერელი ზოგად საკაცობრიო კანონი. ქართული ოცნება, რომელმაც ძალიან კარგად იცის, რომ დამატებით ამორჩეველს ვერანაირი ძალით ვერ მოიზიდავს და ამოცანა აქვს შეინარჩუნოს ამორჩეველი, რომელიც მას ყავს. ამასობაში დემოკრატიისკენ, თავისუფლებისკენ, ევროპისკენ განწყობილი ამორჩეველი ოცნებას ნელ-ნელა ზურგს აქცევს. პირდაპირ აქ ტრიბუნებიდან ამბობენ, რომ დიახაც ამას ვიზამთ. ცხვირპირის დალეწვის ლეგიტიმაციით, რომ დიახაც რაღაც შემთხვევაში ჩვენ ამას ვიზამთ. ამ გზავნილების შემუშავებელი და გამავრცელებელი ხელისუფლება ყავს ჩვენ. ჩემთვის არ არის გასაკვირი ის ფაქტი, რომ ირაკლი კობახიძე ადვოკატად დაუდგა პრორუსულ დაჯგუფებას და კოკა მორგოშიას. აქედან კიდევ ერთხელ იკვეთება, რომ პრორუსული ძალები მათთვის არიან დასაყრდენი. ხელისუფლება მფარველობს იმ პრორუსულ დაჯგუფებას, რომელიც პრინციპში მისი ინტერესების გამტარებელია ქვეყნის გაცხადებული ინტერესების წინააღმდეგ და ის, რომ არანაირი გამოძიება არ მოხდება, სალამ ქართული ოცნება, ეს კიდევ ერთი გამავრობაა ირაკლი კობახიძის მხრიდან. მიუხედავად იმისა, რომ 5 ივლისის მედიაზე მომხდარი თავდასხმის ამსახველი არაერთი კადრი და მტკიცებულება არსებობს, ეს კადრები საზოგადოებისთვისაც უკვე კარგად ცნობილია და ამ კადრებში მარტივად შესაძლებელია სავარაუდო ორგანიზატორების ამოცნობაც. მიუხედავად ამისა, სახელმწიფო უწყებები ერთი მხრივ ამტკიცებენ, რომ არ იკვეთება ორგანიზებული დანაშაულის ნიშნები და პარტიულ დონეზეც ამტკიცებენ იმას, რომ ორგანიზატორები არ ყავდა ამ თავდასხმას და რომ ეს თავდასხმა ორგანიზებული არ იყო. ამ რიგებს შეუერთდა ირაკლი კობახიძეს, მართველი პარტიის თავმჯდომარეც, რომელმაც დღეს მედიისგან კოკა მორგოშია დაიცვა.